გადაღების ცენტრში ისევ ორბელიანების ასახლეა სალომე ზურაბიშვილის პროევროპულ ინიციატივას თითქმის ყველა პროდასავლური პარტია იზიარებს. რეზიდენციაში პოლიტიკოსები ხელმოსაწერად მთელი დღის განმავლობაში მივლენ. ცოტა ხნის წინ დოკუმენტზე ხელმოსაწერად ლელოს ლიდერი მამუკა ხაზარაძე მივიდა. სოფო ვარდიაშვილმა მოისმინა კომენტარები, რომელიც ადგილზე გაკეთდა. Ლელოს ლიდერმა მამუკა ხაზარაძემ სულ რამდენიმე წამია რაც დატოვა ორბელიანების სასახლე. მანამდე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში იყვნენ მოსული გირჩი მეტი თავისუფლებისა და დროის ლიდერები. ასევე აქ იყო დეპუტატი თამარ ჩარკვიანი და ევროპელი დემოკრატების ლიდერი პატა დავითაია. აქ მოსული და ხელმომწერი ადამიანები ამ დოკუმენტზე ამბობენ, რომ ახლა საკითხი ხელმოწერის მთავარი მიზეზი არის ის, რომ საკითხი ქვეყნისთვის დგას რუსეთსა და დასავლეთ შორის არჩევანზე. ანუ მთავარია, რომ ახლა თელმა ქვეყანამ აირჩიოს დასავლეთის კენსლა გააგრძელოს და ამისთვის მათი თქმით აუცილებელია, რომ ხელისუფლებიდან ჩამოაშოროს ქართული ოცნების ხელისუფლება არჩევნების საშუალებით. რაც შეეხება გარკვეულ კითხვებს, რომლებიც აქვთ ზოგიერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, მათ შორის მაგალითად გახარიას გუნდის წევრებს, რომლებიც არ აწერენ ხელს პრეზიდენტის მიერ შემოთავაზებულ ქართულ ქარტიას. აქ მოსული პოლიტიკოსები ამბობენ, რომ შესაძლოა გარკვეული კითხვები მართლაც არსებობდეს, მაგალითად მთავრობის დაკომპლექტებისა თუ რიგარეში არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით, მაგრამ მთავარი საკითხი ახლა არის ის, რომ ყველა პროდასავლური ოპოზიციური პარტია თანხდება და ეთანხმება რეფორმების გატარების აუცილებლობას, რეფორმების, რომელიც აუცილებელი წინაპირობაა იმისთვის, რომ ქვეყანა გადავიდეს ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ ეტაპზე და უკვე დაიწყოს ამისთვის რეალური მოლაპარაკებები და დაეწიოს მოლდოვას და უკრაინას. ეს ქარტია არის პრაქტიკულად იმ ადამიანების პოლიტიკური პარტიების თანხმობა, რომ ყველამ ერთად ჩვენი ქვეყნიდან გავისტუმროთ რუსული რეჟიმი. ლელო იქნება ყველგან იქ, სადაც ესეთი ერთობა იქნება და არა ერთიანობა. დიახ, ეს არის ერთობა და არა რაღაც ერთიანი სია, ანა ერთიანი რაღაცა, ესე ვთქვათ, გაერთიანება, პოლიტიკური გაერთიანება. რეფორმები, რომელიც იქ არის გაწერილი, გამომდინარეობს იქ ხაპომთიდან, რომელიც საქართველოს განსაზღვრა ევროკომისიამ, შესაბამისად ამ რეფორმების შესრულების შემდეგ საქართველოს გაიხსნება მოლაპარაკები ევროკავშირთან, ანუ გადავდგავთ ერთ ნაპირს კიდე წინ სტატუსის მიღების შემდეგ და დავეწევით მოლდოვას და უკრაინას და უკვე მოლაპარაკები შეგვიძლია დავასრულოთ სადღაც დაახლოებით 5 წელიწადში, 2030 წელს საქართველო გახდეს ევროკავშირის უფასოვანი წევრი. მნიშვნელოვანია ის, რომ დაფიქსირდეს ერთობის საკითხები გარკვეულ მიმართულებით, რასაც ჩამოთვლილი არის ქარტიაში. არის გარკვეული საკითხები, რომელსაც დაუშვათ არ ვიზიარებ, მაგრამ უმეტესი ჩამონათვალში იგივე საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებული ცვლილებები, კორუფციასთან ბრძოლა, დროებითი პარლამენტი, დროებითი მთავრობის ჩამოყალიბება, რასაც ვიზიარებ თავიდან ბოლომდე. ამიტომ ჩვენ უერთდებით ევროპელ დემოკრატები ამ ქარტიას. ეს რეფორმები არის სწორედ ხალხის ინტერესში და ამიტომ ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ დოკუმენტს, ყველანაირი დათქმების გარეშე ვაწერთ ხელს და ვიღებთ ვალდებულებას მისი ზედმიწევნით შესრულებით. ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმია და გარდა ერთობისა, რაც წერია მემორანდუმში, ძალიან საინტერესოა. ამას ყველა საუბრობდით ადრეც, ყველა პარტია, თქვენ გახსოვთ რაღაცა 2 წლის წინაც მსგავსი სურვილი იყო, შემო თვაში იყო, ეს არის რეფორმები სამართლებრივი სისტემის. მართლა თუ არ მოხდა რეფორმები სამართლებრივი სისტემის, არჩევნო სისტემის, ერთ წრეზე ვივლით მუდამ და ნუ გაერთიანებას ვფიქრობ საერთოდ ალტერნატივა არ აქვს. ეს არის ამ დრომდე პოლიტიკური ლიდერები, ვინც მოვიდა ხელის მოსაწერად დოკუმენტზე, ახლა სულ რამდენიმე წამის წინ აქ მოვიდა პარტია ახალი სანათავმჯდომარე ნიკა მელია, დილით კი აქ მოსულები იყვნენ ეკა ბესელია და მწვანეების ლიდერი გიაგა ჩეჩილაძე. დღის განმავლობაში არის გაწერილი დრო და სხვადასხვა პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები საღამომდე მოვლენ აქ და ხელს მოაწერენ ამ დოკუმენტს. ვისი პოზიცია? გახარიას გუნდის, ასევე საპარლამენტო გირჩის, ლეიბორისტული პარტიის, რომლებიც არ აწერენ ხელს ამ დოკუმენტს. საღამოს 8 საათზე აქ, როგორც უკვე გითხარით, იგეგმება მიღება პრეზიდენტის მიერ, სადაც ის სავარაუდოდ ამ პროცესს გარკვეულწილად შეაჯამებს კიდეც.